ერან ეგრე ერთი ხოტრი არის ესე ორი ძალი ორი ორივე დავინახე ორივე ე კიდე ამოვიდა კიდე რა ახლაში არის ეს რა ხდება დელფინების და ერთი შური ხოტრი ე თანაბრად რომ მიდიან ახლა თანა აი მე ახლა ვერ ავხედა მეტად რა სამი არია აი კიდე ამოყოცავ სამი არია ¿Qué es eso? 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 ¿Qué es Ya que acá estamos. ¿Qué ¡Ah, oh, ¿qué